Tarobam, საერთო სასამართლოების შესახებ ინიციატივა და პაკეტი დაამტკიცა. Ახლა ეს პაკეტი, რომელიც ითვალისწინებს მოსამართლეების დანიშვნის ახალ წელს, უკვე პარლამენტს გადაეგზავნება. Ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა დღეს მთავრობის ხდომაზე. Ლევან კვატაშიძე ჩაგორთობა პირდაპირ ეთერში. Ლევან, დეტალებს ველოდები ჩვენგან. Დიახ, თამარ, რამდენიმე წუთის წინ უკვე დასრულდა მთავრობის ხდომა. Მინისტრთა კაბინეტმა დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე იმსჯელა. Როგორც უკვე აღნიშნე, განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები, რომელიც მთავრობამ უკვე მიიღო და უახლოეს დღეებში ის უკვე დასამტკიცებლად გადაეგზავნება პარლამენტს. აღნიშნული ცვლილება ეხება მოსამართლის დანიშვნის ახალ წელს. Კერძოდ, როგორც იუსტიციის მინისტრმა განმარტა, მომავალში მოსამართლეები აღარ დაინიშნებიან უვადოდ, მათ ექნებათ გამისთვის გამოსაცდელი სამწლიანი ვადა. მოსამართლეები შეფასდებიან სამწლიანი გამოსაცდელი ვადის განმავლობაში ყოველ წელს ორი შეფასების მიერ, მთლიანობაში 3 წლის განმავლობაში 6 შეფასება და დასკვნა დაიდება და ამ 6 დასკვნის საფუძველზე იუსტიციის უმაღლესი საბჭო 2/3 ხმების უმრავლესობით გადაწყვეტს არის თუ არა ესა თუ ის ახლა დანიშნული გამოსაცდელი ვადით დანიშნული მოსამართლე მოსამართლის მანტიის ღირსი. კრიტერიუმები არის როგორც პროფესიული, ასევე პიროვნული. მთავრობის დღევანდელ ხდომაზე პრემიერ-მინისტრის განსაკუთრებული მადლობა დაიმსახურა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. პრემიერ-მინისტრმა ალექსანდრე ჭიკაიძეს გადაუხადა განსაკუთრებული მადლობა უწყების მიერ გაწეული საქმიანობისთვის, რომელიც ეხება ნარკოდანაშაულთან ბრძოლას. როგორც ცნობილია, რამდენიმე დღის წინ ძალოვანმა უწყება მოახერხა, რომ ამოეღო დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება. საუბარი არის თხევად ჰეროინზე. ამასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ განმარტება გააკეთა კიდევ ერთხელ შინაგან საქმეთა მინისტრმაც. ეს ნარკოტიკები ავღანეთიდანაა, ავღანეთის წარმოშობა, ავღანეთი, ირანი, აზერბაიჯანიდან, საქართველოში და ევროპაში უნდა მოხვედრილიყო. ჩემი თანამშრომლების დამსახურება, რამოდენიმე თვიანი მუშაობის შედეგად გავიდნენ ამ ნარკოტრაფიკში და მოახერხეს ამის დაკავება და აქტიურად მოგზაურობდით მუშაობას. მე მინდა გადავხადო ყველა იმ თანამშრომლებს, ვინც მუშაობდა. ესა უპრეცედენტო შემთხვევაა. მე მგონი ბევრი შინაგან სამინისტრი, ვერცერთ ბევრი სამინისტრო ვერ დაეკუთვნის ასეთი დიდი ოდენობის ნარკოტიკების აღმოჩენას. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ დღეს განცხადებები გააკეთეს ასევე მინისტრთა კაბინეტის წევრებმაც. მათ მიმართ ჟურნალისტების მხრიდან დაისვა შეკითხვები ევროკავშირის რეკომენდაციებზე, რომელიც ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებს, კერძოდ ვაჭრობისა და ეკონომიკის კუთხით. რას გულისხმობს ეს რეკომენდაციები და ეხება თუ არა უშუალოდ აფხაზეთის გავლით რკინიგზის აღდგენას? ამაზე დღეს განმარტებები მთავრობის წევრებმა გააკეთეს. საქართველოს ახალი მთავრობა ახალ მიდგომებს ავითარებს ყველა მიმართულებით. აფხაზეთის გავლით რკინიგზის აღდგენაზე საუბარი არ არის, იქნება მხოლოდ მაშინ, როცა ეს იქნება საქართველოს ინტერესში. აფხაზეთის გავლით რკინიგზის აღდგენაზე საუბარი არ ყოფილა. რკინიგზის თემაზე იყო საუბარი, მაგრამ სხვა კონტექსტში. ჩვენი რკინიგზით დაინტერესებული არიან რუსული კომპანიები. და მათი მხრიდან არის წინადადებები, რომ აი ეს ჩვენი ტრანზიტი გამოიყენონ თავიანთი პროდუქციის ექსპორტისათვის, ნავთობპროდუქტებზეც არის საუბარი, მაგრამ ხედველობაში მაქვს აი ეს რკინიგზა, რომელიც აზერბაიჯანის გავლით მოდის. კანონი ოკუპირებულ ტერიტორიებს შესახებ უნდა ებრძოდეს ოკუპაციას და არა მოსახლეობას, ვინც ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ისო ჩვენი სულისკვეთება, ჩვენი მართულება არის იქეთკენ, რომ მართლა შეუმსუბუქოთ ოკუპაციის ტერიტორიებზე ცხოვრობ მოსახლეობას, ყოფა, როგორც არის გადაადგილება თუ საქმიანობა. მთავრობის ხდომა ამ დროისთვის უკვე დასრულებულია. მინისტრთა კაბინეტმა დღის წესრიგით გათვალისწინებულ 34 საკითხზე იმსჯელა, საიდანაც ერთი გასაიდუმლოებული იყო. დიდი მადლობა, ეს იყო ლევან კვატაშიძე, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციიდან გორთობოდა პირდაპირ ეთერში.